Hello everyone, are you ready to start our new lesson? If yes, then let's begin. Მოგესალმებით ყველას, მზადხართ რომ დავიწყოთ ახალი გაკვეთილი. თუ კი, მაშინ დავიწყოთ და გადაშალეთ გვერდი მე11-ზე, გვერდ 11-ზე. Here we have the task I. აქ ჩვენ გვაქვს დავალება I და წავიკითხოთ. Brian is talking to Adrian, his new neighbor. Brian-ი ესაუბრება Adrian-ს, თავის ახალ მეზობელს. Complete in your notebook the dialogue with the verbs in the present simple. დაასრულეთ თქვენს როლში დიალოგი აწმყო მარტივი დროის ზმნებით. Then listen and check. შემდეგ მოუსმინეთ და შეამოწმეთ. Here we have the track, so we can listen also. აქ ჩვენ გვაქვს მოსასმენი და ასევე მოუსმენთ კიდევაც. But now let's read the dialogue. ნახოთ ახლა, წავიკითხოთ დიალოგი. მაშინ იცით, რომ აწყო მარტივი დრო, ეს არის დრო, როდესაც მოქმედება ხშირად მეორდება ხოლმე. ან ხშირად მეორდება, ან იშვიათად მეორდება, ზოგადად არის განმეორებადი. ამიტომ ჩვენ ის რაც გვაქვს ჩხილებში ჩასმული, უნდა ჩავსვათ აწმყო მარტივ დროში, ანუ present simple tense-ში. და შეგახსენებთ, რომ ამ დროში გვაქვს ორი ზმნის ფორმა, ხოლობითი რიცხვის მესამე პირთან, he, she, it-თან. ესმის ზმნას დაერთვის დაბოლოება s-ი ან es დაბოლოება. შესაბამისად მე მოვიმარჯვე ჩემი რეული და თქვენ თქვენი რეული უნდა მოიმარჯოთ და იქ ჩაწეროთ აღნიშნული დავალება, რომელიც გვეუბნება, რომ ეს დიალოგი წაიკითხეთ და დაასრულეთ თქვენს რეულებში ეს მოცემული ზმნები. აბა ნახოთ როგორ შევასრულებთ. I no არის ცოდნა და შესაბამისად ჩვეულებრივ no დაიწერება. ამიტომ I know, so I have changed here my language shift. შევცვალე ჩემი ენის შრიფტი. So let's write no. I know. ანუ I-სთან ჩვეულებრივ იქნება no. ასე რომ I know one girl from your school. მე ვიცნობ ერთ გოგოს შენი სკოლიდან. Her name's Celia, or we can say Celia. მას ქვია Celia. კითხვით ფორმაში დააკვირდით. ანუ მოდი ეს დავნომროთ, რომ უფრო იოლად იყოს მისახვედრი ეს პირველი წერტილები. კითხვით ფორმაში ჩვენ გვჭირდება დამხმარე ზმნა do. გრამატიკას აუცილებლად ჩავწერდა, გადახედეთ შენ ყველა ვიდეოს და ნახავთ, სადაც ეწერება აწყო მარტივი დრო, იქ შეგიძლიათ რომ კონკრეტულად იხილოთ ეს დავალება. So, შემოდის დამხმარე ზმნა do and does. Does-ი მხოლოდ he-ში ითან გვაქვს. ამიტომ you პირის ნაცვალ სახელთან ჩვენ გვჭირდება do. ვიწყებთ დიდი ასოთი. Do you know her? It's not mass. არ ვაბოლოვებ წინადადებებს სპეციალურად. მესამე. Yes, I know. დიახ ვიცი. ამიტომ know ჩვეულებრივ გადმოდის. ოღონდ ამ შემთხვევაში I-ა დიდი ასოთი, K პატარა ასოთი. იქ სადაც K და N გვაქვს ერთად, K ასო არ იკითხება. She is in my class. დიახ ვიცნობ, იგი ჩემს კლასშია. Her mom, დედამისი. დედამისი გახლავთ is. ამიტომ მას მიესადაგება პირის ნაცვალ სახელი she. და ჩვენც he-ში ითთან ვიცით, რომ ზმნები აწმო მარტივ დროში ეს დაბოლოებას დაემატებენ, ხოლო განსაზღვრული დაბოლოების მქონე ზმნები es დაბოლოებას. ამ შემთხვევაში არ გვაქვს ასეთი განსაზღვრული დაბოლოების მქონე. Quacks work, the works დაემატება s aso. So she works, ანუ her mom works with my mom. დედამისი დედაჩემთან მუშაობს. They, მეხუთე ავიღოთ, they, ისინი work together in a hospital. ისინი ერთად მუშაობენ
საავადმყოფოში. მეექვსე ვნახოთ. კითხვითი წინადადება, როგორც შევთანხმდით, შემოდის თუ დამხმარეს ვნა და ვამბობთ. Do you like your new house? მოგწონს შენი ახალი სახლი? იგულისხმება კერძო სახლი, ანუ house ნიშნავს ძირითადად კერძო სახლს. It's great, but my cat. ნახეთ, ჩემ კატას დიდებულია, მაგრამ ჩემს კატას კატა არის. Is ერთი მიესადაგება პირის ნაცვალსახელი it. ჰიში ითთან ზმნების დაბოლოებას დაერთავენ, ამიტომ აქაც წერთ likes s დაბოლოებით. My cat likes it. But my cat likes it. მაგრამ ჩემ კატას უყვარს ეს. Is. ან მოსწონს. Cats like moving house. ნახეთ, მერვე. Cats გვაქვს მრავლობიჩი. მრავლობიჩი cats ისინი მათ. They article მიესადაგება, ამიტომ like ჩაულებრივ იქნება s დაბოლოების გარეშე. So cats like moving house. კატებს უყვართ სახლში მოძრაობა. და კვლავ გვაქვს კითხვითი წინადადება, გვექნება დამხმარეზმით. Do you have a cat? ყავს შენ კატა? Do you have a cat? კატა ყავს? გავაგრძელოთ. No, I. მაშ იქ სადაც ნოთი ფიგურირებს, ანუ უარყოფითი წინადადება გვაქვს და სადაც კითხვის ნიშანი გვაქვს. აწყო მარტივ დროში, შემოდის do დამხმარე ზმნა. ან does. Da tu no. აი აქ ბრაიანის დიალოგში ნახეთ, no-თი იწყება ტექსტი, ან ზოგადად ვიცით რომ ეს უარყოფითი ფორმის იქნება, მაშინ does და does მიემატება not. და ერთად ითარგმნება როგორც არ. ამიტომ აქ ჰიში ითი არ გვაქვს, ნახე პირის ნაცვალსახელი გვაქვს I და დავწერთ მეცხრე იყო ეს და მეათეს დავწერთ No, I don't. შემოკლებით ისე გრძელი ფორმით do not. So, no I don't have a parrot. Ara. No I don't. Ara არ მყავს. I have a parrot. მე მყავს თუთი ყუში, ანუ კატა არ მყავს, თუთი ყუში მყავს. His name is James. მას ჯეიმსი ქვია. ახლა უნდა ვიკითხოთ, ლაპარაკობს speak ლაპარაკი. ლაპარაკობს იგი? He აქ გაადამიანურებულია, გაპიროვნებულია, რადგან შინაური ცხოველია. და ამიტომ ხმარობენ his. ნახეთ, ეს მე-11 იქნება და როგორც თქვით, ჰიში ითთან დაზი ხვდება კითხვით ფორმაში და სათარგმნის ნა ჩვეულებრივ s-ს გარეშე, s დაბოლოების გარეშე. ამიტომ does he speak? იგი ლაპარაკობს. მე-12. No, he doesn't speak. ამიტომ დავწერთ doesn't speak. დააკვირდით ზმნებს კარგად. Ara iki ar laparakops. Sheizloboda qopiliqo no he doesn't aset. Magram sheizloba ikos no he doesn't speak. Ra ganzqoeba no he doesn't nishnavs literaturalurat ro ara, mara no he doesn't speak ara ar laparakops. Tu vikhmart mkholod knows es saliteraturo pasokhi ar ikneba es ubralot salaparako pasokhia romsats viqenebt qvelgan shenobis garet da ara ofitsialur situatsiebshi gavagzelot but he is very smart magram igi zalyan jkuyania how about your cat rasitqodi shens kataze she eats albat damitankhmebit nakhet ჰიში ითთან ზმნები იმატებენ მარტივ დროში s დაბოლოებას its ასევე sleep s მიხვდით უკვე ხო sleeps and watch აი აქ უკვე გვაქვს სპეციალური ch დაბოლოება სადაც უნდა აუცილებლად უნდა დავუმატოთ es დაბოლოება მე შეგახსენებ დაბოლოებები s ორი s sh CH T
TCH, XZ, თანხმოვანს, ანუ consonants plus O-ს დაბოლოებული სიტყვები consonants plus Y-ს დაბოლოებული სიტყვები დაერთავენ ES დაბოლოებას. ემატებათ ES დაბოლოება, ხოლო სხვებს ემატებათ მხოლოდ S-ი. აი აქ ნახეთ consonants ჩავსოვნებ ჭრილებში, რომ ასეთი შემთხვევა სხვა დაბოლოებებზე არ გვაქვს, ანუ S-ი არ გვაქვს, RS-ი არ გვაქვს, SH-ი არ გვაქვს. ანუ მოდი ესეთ დავაშოროთ კიდევაც, რომ უფრო კარგად გამოჩნდეს ესენი. აი ასე. მე მგონი ძიმეები ძალიან გამოწია, რა უშავს. ნახეთ რა მინდა რომ გაგახსენოთ. თუ კი თანხმოვანს მიუმატებთ ოუ დაბოლოებას, ანუ ოუ დაბოლოების წინ თუ თანხმოვანი წერია, ამ შემთხვევაში ES დაბოლოება გაჩნდება და არა S დაბოლოება ჰიშიითთან. ხოლო თუ Y-ზე ბოლოვდება, აქ ერთი ნიუანსია. Y უნდა გადაიქცეს წერტილიან it და ES-ი ისე მიემატოს. ასე რომ დავკვირდით ყოველთვის ზმნა რა ასოზე ბოლოვდება. არის კიდევ რიგი ნიუანსები, რომელსაც ზედა დონეზე ვიხილავთ და დაინტერესების შემთხვევაში შეგიძლიათ საბიტურო პროგრამაც ნახოთ. So. ამათ მოდი ending-ს დაბოლოებები ასე დავაწეროთ. Endings of verbs. ზმნის დაბოლოებები. ნახეთ watches, ამიტომ CH-ზე ხომ ბოლოვდება ეს? და აი ზუსტად ამ დაბოლოების შემდეგ ES დაბოლოება გვაქვს. So, გავაგრძელოთ, ნახე watches birds from the window. იგი ჭამს, ზძინავს და აკვირდება, ანუ დიდხანს უყურებს შიტებს ფანჯრიდან. She's old, fat and lazy. იგი ბებერი, მსუქანი და ზარმაცია. What do you do? ნახეთ დუ დამხმარე ზმნას თვითონ თავი ეხმარება კითხვი წინა დადებაში, ოღონდ როდესაც თავში წერია, იგი არ ითარგმნება როგორც დამხმარე ზმნა. Do you do outside school? ანუ კლას გარეშე სკოლაში დადიხარ. I'm in a water polo team. მე წყალბურთის ჯგუფში ვარ, გუნდში ვარ. Can I come and watch you? შემიძლია მოვიდე და გიყურო? მოდი ერთხელ კიდევ წავიკითხოთ, ოღონდ ამჯერად შესვენების გარეშე. So, I know one girl from your school. Her name's Celia. Do you know her? Yes, I know. She's in my class. Her mom works with my mom. They work in a hospital. Do you like your new house? It's great, but my cat likes it. Cats like moving house. Do you have a cat? No, I don't. I have a parrot. His name is James. Does he speak? No, he doesn't speak, but he is very smart. How about your cat? She eats, sleeps, and watches birds from the window. She's old, fat, and lazy. What do you do outside school? Расაკეთებს კლას გარეშე სკოლის შემდეგო. I'm in a water polo team. Can I come and watch you? So now let's listen to the listening. ახლა მოუსმინოთ მოსასმენს. Unit 1. Brian's World. Lesson 1. Meet Brian. Track 1. I know one girl from your school. Her name's Celia. Do you know her?
Yes, I do. She's in my class. Her mum works with my mum. They work in a hospital. Do you like your new house? It's great, but my cat doesn't like it. Cats don't like moving house. Do you have a cat? No, I don't. I have a parrot. His name is James. Does he speak? No, he doesn't speak, but he's very smart. How about your cat? She eats, sleeps, and watches birds from the window. She's old, fat, and lazy. What do you do outside school? I'm in a water polo team. Can I come and watch you? Კარგი, ალბათ ჭკვიანი მიხვდებოდა, რომ ჩვენ აქ რაღაცა შეცდომა გაგვეპარა. კერძოდ, Brian's პასუხზე მოცემული იყო მოკლე პასუხი და yes I do, ანუ I know, შევცვალოთ I do. რა თქმა უნდა, შეიძლებოდა yes I know-ს. ყურადღება შემდეგი. კიდევ ალბათ დააკვირდით, რომ თურმე კმის კატას არ მოწონებია სახლი, რადგან კატებს არ უყვართ სახლში მოძრაობა. Და ნუ მე არ მყავს კატა და ვისაც ყავთ კატა, ალბათ მიხვდებით ასე, რომ my cat doesn't like it, უნდა იყოს. აბა მე ახლა ცოტა გამიჭერდება do you like it, შემდეგ უნდა do you like it, შემდეგ აი doesn't like, აი აქ უნდა ჩავსვათ doesn't like. Zustat am mosasmenis da am davalebis natsile is iko ro chven unda gavaketebina da shemdeg shegvas mozmebina ramdenat kargat gavaketet. Ai nakhit me shetsoma daushve imto ro katebs ver ver qoevi ro გონია რომ კატა სახში ვისაც ყავს, უყვართ სახში ყოფნა და ძალიანაც იფერებენ. ამიტომ დავწერე რომ მათ უყვართ სახლი, მით უმეტეს კერძო. აი თურმე არ ყვარებია და cats don't like moving house. I don't like, უნდა დავწეროთ აი აქ მე როა შეძნახეთ. მე თქვენთან ერთად ბუნებრიობისთვის ახლა მოვისმინე ეს მოსასმენი, ასე რომ ფიქრობ კარგი იქნება, როდესაც ნახავთ, რომ მარტო თქვენ კი შეიძლება შეგაშალოთ, არამედ უბრალოდ, რომელსაც გონია, რომ კატები საკმაოდ იფერებენ სახლში ყოფნას. ვიცი, რომ მოწონთ მოფერება, სითბო და ალერსი, და აი თურმე მის კატას არ მოწონს. ოკეი, სულ ეს იყო დღეისათვის. მადლობა ყურადღებისთვის. მომავალში კიდევ შევხვდებით. მიწევს სწრაფ-სწრაფად დაატვირთვა ვიდეოების, მაგრამ თქვენ გადმოდით ჩემს არხზე, ნახეთ პლეილისტი, სადაც არის დახარისხებული ყველა კლასის ვიდეოები ცალ-ცალკე. მოძებნეთ მე-7 კლასის ვიდეოები, grade 7, და უყურეთ. Oh, shut up, I'm sorry. Thank you for your attention. Bye.